გამარჯობა მეგობრებო, ძალიან მაგარი რანკინგი ვიპოვე. და აუცილებლად უნდა დავარანკინგოთ აუთფიტი მხოლოდ და მხოლოდ შავ ფერში. დღეს შავი ფერი ავირჩიე. დანარჩენი პირველი ფერი, ვინც კომენტარებში დამიწერს, იქნება შემდეგი. დავატრიალოთ ყველა დატრიალებიდან თითო-თითო ნივთი ავირჩიოთ. აუცილებლად უნდა იყოს შავი ფერის. ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5, იმედია უკვე დამილაიქეთ და წავიდა. დავიტოვოთ შავი ფეხსაცმელი. შემდეგ, თუნდაც ორი ნივთი იყოს შავის თითო დატრიალებიდან მხოლოდ ერთს ვიტოვებ. ვაუ, შავი ქვედა ბოლო ძალიან ლამაზია. დავიტოვოთ. შემდეგ შავი ჩანთა იდეალურია, მე მგონი ძალიან კარგია. შემდეგ ავირჩიოთ, არც ერთი არაფერი არ არის შავი, ისევ. ვაუ, შავი ტოპი, სუპერ, ძალიან ლამაზად გამოიყურება მე მგონი მოუხდება ფეხსაცმელსაც და ქვედა ბოლოსაც. დარჩა შემოსაცმელი და თმა. კიდევ დავატრიალოთ, არაფერი არ ამოდის შავი ჯერჯერობით. აბა, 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 კიდევ რამე. არც ერთი არ არის, ან შემოსაცმელი არის, ან ბიჟუტერია არის. თმა, კაი, მე მგონი მუქი ყავისფერია, მაგრამ კაი იყოს, არა იყოს დავტოვოთ? არა, მოდი, რადგან ვთქვით შავი, იყოს შავი. შემდეგ აუ, შავი რაღაც არის, რა არის ეს ოღონდ არ ვიცი, ყელზე შემოსაცმელია თუ ყელსაბამია თუ რა არის, ვერ ვხვდები. აბა დამიწერეთ რა არის ეს, დაბლა რო არის კუთხეში და თმაც გვინდა შავი, აუცილებლად შავი. შავი, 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 ვეძებთ შავ თმას. ვაუ, ძალიან კარგია, ბევრი ლაიქები და კომენტარები, ყველა ექვსივე ნივთი არის შავი ფერის, კომენტარებში დამიწერე შემდეგი ფერი, აუცილებლად გავაკეთებ 1000 ლაიქის მერე გამომიწერე, რომ არ დამკარგო დროებით.